დავიწყოთ თავად დღევანდელი სასამართლო პროცესით, რომელსაც შენ ესწრებოდი და მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი არსებობდა ამ პროცესის მიმართ, რომ იქ მაინც გავიგებდით, იქ მაინც მოვისმენდით, ხომ არ არის შემთხვევით, ხომ არ გამოგრჩა ჟურნალისტებს ამ საქმეში ისეთი აუდიო ჩანაწერი, ხმოვანი შეტყობინება, მოკლე ტექსტური შეტყობინება, ან რაიმე შინაარსობრივი დოკუმენტი, რომელიცაც დადასტურდებოდა ვერსია, რომელსაც გვთავაზობს სუსი. და პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ არ არსებობდა არანაირი სამართლებრივი საფუძველი ადვოკატების განცხადებით, რომ ეს პროცესი დახურულიყო. ჩვენ პროცესის გახსნას დავესწარით, სადაც ბაჩუ ახალაიამ საკმაოდ მძიმე განცხადება გააკეთა და დეტალურად ილაპარაკა, როგორ ხდებოდა მასზე ზეწოლა საათების განმავლობაში, მისი მეუღლის საჩვენებელი დაკავებით, მისი შვილზე მუქარით და ასე შემდეგ. მაგრამ საინტერესოა ის, რომ მოსამართლემ საჭიროდაც კი არ ჩათვალა, რომ აი ამ ძალიან ხმაურიან განცხადებაზე, რომელიც დანაშაულის ნიშნებს შეიცავდა, გამოძიების დაწყება დაევალებინა იგივე პროკურატურისთვის. სხვათა შორის ეს საინტერესო დეტალია. ახალაიას განცხადების შემდეგ მან მოასწრო პრინციპში ამ განცხადების გაკეთება, ამის შემდეგ პროცესი რა თქმა უნდა დახურეს პროკურატურის მოთხოვნით და რა თქმა უნდა ჩნდება კითხვა, ხო, რატომ რადევს ამ საქმეში ისეთი პერსონალური ინფორმაცია, რომ არ შეიძლება რომ გაიგოს საზოგადოებამ. სხვათა შორის ანალოგიური საქმე ჩვენ 4 ოქტომბრის საქმესთან დაკავშირებით არსებობს ლევან ხაბეიშვილის საქმე. პირველი იყო, რომელიც დააკავეს 4 ოქტომბრის ორგანიზების საქმეზე. მაშინ ჩვენ არ გვინახავს და დღემდე არ არის ეს პროცესები დახურული. ყველა პროცესი ღია, ჟურნალისტები ესწრებიან, უსმენენ მტკიცებულებებს, უსმენენ როგორც ბრალდებულებს, ასევე პროკურატურის პოზიციას, მაგრამ აი ამ საქმეში რა ისეთი მნიშვნელოვანი მტკიცებულება ან ინფორმაცია რომ არავინ არ უნდა გაიგოს, ანუ ახლა ხო მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი არსებობს. ციტატა პროკურორის შუამდგომლობიდან ის ამბობდა, რომ ამ საქმეში სუსის თანამშრომლების პერსონალური ინფორმაცია, ანუ სახელი და გვარები და პირადი ნომრები. პირადი ნომრები ისედაც არ საჯაროვდება ხოლმე, არა მარტო სუსის, არამედ არავის სისხლის სამართლის საქმეებიდან კანონი იცავს. ხო, ამ ყველაფერს ეს იყო მათი არგუმენტი და ცხადია, მე პროკურორსაც ვკითხე, რომ იგივე ხაბეიშვილის საქმეში პირდაპირ მოწმეები არიან სუსის თანამშრომლები და მაშინ ამ შემთხვევაში რატომ არ მოხდა ამ პროცესის დახურვა, მაგრამ მე შემიძლია მოისმენს ამ კომენტარს საზოგადოება, პროკურორი აღიარებს ჩვენთან ინტერვიუში, რომ ბაჩუ ახალაიას შემთხვევაში მოქმედებს ინდივიდუალური მიდგომა და პრინციპში დღეს ეს შეიძლება ითქვას, რომ პროცესზე ძალიან ნათლად გამოჩნდა. მარიამ, ჩვენ მოვიპოვეთ წვდომა დოკუმენტების ერთ ნაწილთან, რომელიც არის ამ შემთხვევაში არის მტკიცებულება სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ბაჩუ ახალაიას წინააღმდეგ. ახლა მაყურებელს მარტივად რომ ავუხსნათ, იმიტომ რომ ცოტა რთულ ტექნიკურ დეტალებთან დაკავშირებით არის საუბარი, ჩვენ ვერ მივაკვლიეთ პროკურორმა ვერ გვითხრა და ადვოკატებმაც თქვეს, რომ ასეთი არ არსებობს საქმეში რაიმე სახის ჩანაწერს, სატელეფონო საუბრის ჩანაწერს, მესიჯს, ტექსტურ შეტყობინებას, ხმოვან შეტყობინებას, ვიდეო ფაილს, რომელიც დაადასტურებდა, რომ რაიმე მცირედი შეხება, მონაწილეობა ან რამე ჰქონდა ბაჩუ ახალაიას. ის, რაზეც საუბრობს საქართველოს პროკურატურა, ეს არის ერთი ტელეფონიდან მეორესთან განხორციელებული კავშირი, ან ორ სხვადასხვა ტელეფონში, რომელიც ერთი ეკუთვნოდა მურთაზ ოდელავას, პაატა ბურჭულაძეს ან სხვა პირებს, ლაშა ბერიძეს თუ არ მეშლება და პარალელურად მეორე ანი ნადარეიშვილის სახელზე რეგისტრირებული Wi-Fi-ის მოდემის ერთდროულად ამოქმედებას. ანუ ეხლა მაგალითად მე შეიძლება ვსკროლავდე Facebook-ს, მარიამი სკროლავდეს Facebook-ს, ორივე პარალელურ რეჟიმში მოიხმარს ინტერნეტის ნაკადს და ერთ-ერთი მტკიცებულება არის, რომ ეს IP მისამართები, ანუ ეს მოწყობილობები ერთდროულად წუთების სიზუსტით მოიხმარდა ინტერნეტსო, მაგრამ ან ხდებოდა მათი დაკავშირება, დარეკვაო ან მესიჯის გაგზავნა, ეს კონკრეტებული არ არის. ეხლა მაყურებელი ხედავს ეკრანზე ერთ-ერთ
დოკუმენტს ამ საქმიდან რა წერია მარიამ ამ დოკუმენტში რაზე გვერდს? ეს არის მთავარი ოქროს მტკიცებულება ახალაიას საქმეში სუსის განცხადებით და პრინციპში მამუკა მდინარაძის უწყებამ გითხრა რომ აი მარტო ამას ეყრდნობიან. ანუ ეს არის ინტერნეტის გამოყენების გრაფიკი, ანუ საათები კონკრეტულად რომ აი ეს ნომერი ამ კონკრეტულ დროს წუთზე და დღეს იყენებდა ინტერნეტს. კი, აი კი ბატონო, ეს არის მაგალითად 4 ოქტომბერი, ანუ 4 ოქტომბერი 2025 წელი 0 საათი და 25 წუთი 12 წამი, IP მისამართი 1, რომელიც საქართველოს პროკურატურის მტკიცებით ეკუთვნის კონკრეტულ მაგალითად მურთა ზოდელავას, მეორე IP მისამართი, რომელიც რეგისტრირებული არის ანი ნადარეიშვილის სახლის Wi-Fi-ზე და შემდეგ უკვე გამოყენებული კილობიტების რაოდენობა ინტერნეტის ნაკადის საშუალებით, ანუ მათ შორის დამყარდა კავშირიო, მაგრამ ამავე საქმეში, როგორც ჩვენ ვიცით, ასევე არის ძალიან ბევრი IP მისამართი, ხო, ძალიან ბევრი ისეთი მოქალაქის, რომელსაც საერთოდ შეიძლება შემხებლობა არანაირი არ ქონდეს, ფოტომოდელის, ვიღაცის უცნაური არის მათი. და აი ეს რას ადასტურებს? პროკურატურა კი არა და გამოძიება უცნება 2 დღეა ჩვენ გვეუბნება და შესაძლოა საზოგადოება მიფიქროს რომ რაღაცა კომუნიკაცია აი ამ ინტერნეტ კავშირის დროს არ არსებობდა. ამ საქმეში არ არსებობს არც ერთი აუდიო ჩანაწერი, არც ერთი შეტყობინება ან გაგზავნილი მესიჯი, ან ზოდელავასთან, ან რომელიმე დაკავებულ პირთან ბაჩუ ახალაიას მხრიდან. მით უმეტეს აქ მნიშვნელოვანია რომ ბაჩუ ახალაიას ნომერი ანუ მობილური მისი დადგენილი არ აქვს. საქმეში არ არსებობს. ნუ ყოველ შემთხვევაში მასალების იმ ნაწილში რაც ჩვენ მოვიპოვეთ, ასეთი ჩვენ ვერ მივაკვლიეთ ასე დოკუმენტი. არ არსებობს მისი მობილური ამოღებული ნომერი და არ აქვს ყოველ შემთხვევაში ამოღებული არის თუ არა არ ვიცი რომ ობიექტური რომ ვიყო, მაგრამ ნომერი არ არსებობს. აქ არის საუბარი რომ მის სახლში IP მისამართზე ხდებოდა ინტერნეტის გამოყენება და აი ეს მტკიცებულება ბაჩუ ახალაიას მობილური ტელეფონი მისი დაკავების დროს Samsung-ის ფირმის მობილური ტელეფონი ამოღებული ამის ოქმი საქმის მასალებში დევსო ეხლა შემახსენეს. კი ბატონო, აი ეს არის პირველი დოკუმენტი. ამის შემდეგ უკვე ჩვენ გადავდივართ შემდეგ დოკუმენტზე, ეს არის უკვე იგივე შემთხვევაში, რომ პაატა ბურჭულაძის და ანი ნადარეიშვილის სახლის Wi-Fi მოწყობილობა შორის დამყარებული კავშირი და შემდეგ იგივე არის ლაშა ბერიძის IP მოწყობილობასა და ანი ნადარეიშვილის სახლის Wi-Fi რაუტერის კავშირი. მაგრამ ამ დოკუმენტებით, რომელიც დევს სისხლის სამართლის საქმეში, რად გინდება? ანუ ის რომ ეს ადამიანები ერთდროულად ააქტიურებდნენ ინტერნეტს, ის რომ ამ ადამიანების სატელეფონო IP-ებს შორის კავშირი იყო, მაგრამ საერთოდ რაზე ლაპარაკობდნენ? დარეკვა ხომ არ ნიშნავს რაღაცაში მონაწილეობას? არა, ნოდარ, მათ არიციან საერთოდ დარეკეს, ანუ ეს არის ერთდროულად იყენებდნენ ისინი ანის სახლში რომ იყენებდნენ ინტერნეტს, ამ დროს იყენებდა მურთა ზოდელავაც პირობითად. მათ შინაარსი არიციან, იმიტომ რომ ეს ყველაფერი საქმის მასალებში არ დევს. ყოველ შემთხვევაში და პროკურორიც ღიად ანუ არ პასუხობს ამ კითხვას. არსებობს ისინი აპელირებენ რომ საქმეში დევს მოწმეთა ჩვენებები და ასე შემდეგ და შემდეგ ვნახავთ ვინ არიან ეს მოწმეები. ასევე ამ საქმეში არის ძალიან ბევრი ტომი, ჩემი ინფორმაციით, მათ შორის არის ბექა ჭულუხაძის საქმე, ჩვენ გვახსოვს გახმაურებული ბრიფინგი, როდესაც მდინარაძის მოადგილე მაღრაძემ გამართა საგანგებო ბრიფინგი და მოგვიყვა რომ საქართველოში იგეგმებოდა სისხლისღვრა შემოტანილი იყო სვეტიცხოვლის მიმდებარედ განსაკუთრებით დიდი ოდენობით ეში მარიამ საიდან შეიძინა ან რა გზით აღმოჩნდა, იმიტომ რომ ძალიან დიდი რაოდენობით იარაღი იყო ამას რაღაცნაირად ხო ვერ მოაქუჩებ ერთად. არა, ვერ დაუდგენელია, სხვა შორის ეს დოკუმენტი ატესტურებს, რომ დღემდე 5 ოქტომბერს გამოაცხადეს გახსნილად ეს საქმე, მაგრამ დღემდე არ არსებობს ამ საქმეში, არ აქვს დადგენილი საიდან შემოიტანეს ეს იარაღი. ეს დოკუმენტი ვაჩვენოთ მაყურებელს, ეს არის 2025 წლის 12-25, ანუ 25 დეკემბრით და მაგრამ 5 ოქტომბერს დაიწყეს ნოტარი. კი, ხო, მაგრამ ეს არის ბოლო დოკუმენტი, სულ ბოლო 25 დეკემბრით დათარიღებული და ამ დოკუმენტში წერია რომ ბექა ჭულუხაძემ კონკრეტულად დაუდგენელ თარიღში მართსაწინააღმდეგოდ შეიძინა ცეცხლსასროლი იარაღი და მაგრამ ბრიფინგი დაიწყო იმ დღეს ბაჩუ ახალაიას კავშირს ვადგენთ ამ იარაღთანო და დღემდე დაუდგენელი აქვს ყველაფერი საერთოდ ბექა ჭულუხაძე არ იმყოფება ქვეყანაში ვიცით ჩვენ სხვა შორის ჩაწერილი ყავდა და მოკლედ ეს საქმეც გაუხსნა ეს საქმეც ბაჩუ ახალაიას საქმეში დევს
მიუხედავად იმისა, რომ კავშირს როგორც ჩანს 5 ოქტომბრის შემდეგ ვერ ადგენენ და ასევე ამ საქმეში დევს 4 ოქტომბერს დაკავებულების საქმის ტომები. ანუ ახალი მტკიცებულება არსებობს ერთადერთი, აი მაყურებელს შეგვიძლია ვაჩვენოთ, რომ 2025 წლის 25 დეკემბერს ქალბატონი ელიზა მიმართავს მის უფროსს პატაკით, რომ მას აქვს ინფორმაცია, უпроსტად ჯერ იბარებენ გამოკითხვაზე ანინა დარეიშვილს და ბაჩუ ახალაიას სუსიდან უკავშირდებიან. ორივე მათგანი ამბობს, რომ კი ბატონო, მოვალთ, ვუპასუხებთ თქვენს კითხვებს. ეს ხდება 25-ში დაკავების დღეს. კი ბატონო, 15 საათზე და 25 წუთზე ხდება ეს, დაურეკეს, მათ განაცხადეს თანხმობა, ოღონდ თქვენს, რომ მაგისტრატი მოსამართლის წინაშე გასცემენ პასუხს, რაც მათი უფლება. მაგრამ ამის შემდეგ რა ხდება? სუსმა გადაწყვიტა, რომ დააწერინეს ქალბატონ ელიზას პატაკი, რომ ბაჩუ ახალაია. არა, ეს მე მგონი არის ქალბატონ ელიზას წერს ერთ-ერთი სამმართველოს უფროსი, რომ მოვიყვება ინფორმაცია მე იმის შესახებ, რომ თქვენ რო გინდათ იმ ადამიანების დაკითხვაო, ისინი გაქცევას აპირებენო. და შესაბამისად მათ გადაწყვეტილი აქვთ დაემალონ გამოძიებას და აგრეთვე დროის აღნიშნულ პერიოდში გაანადგურონ მათ ოჯახში თბილისში მისამართია დაკონკრეტებული ბინაში არსებული მობილური ტელეფონები, კომპიუტერული ტექნიკა, რითაც 2025 წლის 4 ოქტომბერს ახორციელებდნენ კავშირს მურთაზოდელავასთან, პაატა ბურჭულაძესთან და ლაშა ბერიძესთან. ამის საფუძვლით ერთ-ერთი მაღალჩინოსთვის მოხსენებით, რომ გაანადგურებენ, შევარდნენ სახლში ახალაიას დასაკავებლად, მაგრამ რომ ისო კომპიუტერს ინახავს და ასე შემდეგ. მტკიცებულებები განადგურდაო, მაგრამ აი ეს როდესაც რაც გამოიყენეს საფუძვლად, რომ შევარდნენ, უკვე ჩხრეკის შედეგად ნანახი და ამოღებული არაფერი არ ყოფილა. იმიტომ რომ კომპიუტერიც კი არ არსებობდა ამ სახლში, ნოდარ შემიძლია გითხრათ, იმიტომ რომ ჩვენ ვკითხეთ ანინა დარეიშვილს და ეს ოპერატიული პატაკი, ანუ წარმოიდგინა 1 საათის ინტერვალია რა, ჯერ გამოკითხვაზე დაბარება და შემდეგ მყისიერად იღებს სუსი ინფორმაციას, რომ გაქცევას აპირებს ნადარეიშვილი და ახალაია. და მტკიცებულებებს გაანადგურებენო, ამიტომ უნდა შევიდეთ სასწრაფოდოდ, მაგრამ რომ შევიდეთ აქ წერია ჩხრეკის ოქმში, რომ ნანახი და ამოღებული არაფერი ყოფილა. საგამოძიებო მოქმედებებში მონაწილეს ანი ნადარეიშვილმა განაცხადა, რომ არ ვარეკინებთ ადვოკატთან, რაც ოქმში დაფიქსირებული ყოფილა. აქ კიდე ერთი დეტალი იყო, თუ არ მეშლება, თუ გვაქვს ეგ დოკუმენტიც. აი კი ბატონო, ნახე, პირადი ჩხრეკა მიმდინარეობდა მშვიდ ვითარებაში, ანუ იქ წინააღმდეგობა მათთვის ჩხრეკის დროს არავის არ გამოუწერიეთ. ვერაფერი ვერ იპოვეს. ხო, ანი ნადარეიშვილის პირადი ჩხრეკისას ან რაიმე ნივთის საგანი ნანახი ან ამოღებული არ ყოფილაო, წერია ამ დოკუმენტში. ანი ნადარეიშვილმა თქვა, რომ მისი ნათესავი სახლში მდებარე მუსიკალური რაღაც DJ-ის ლეპტოპი რაღაცა მოწყობილობები წაიღეს მისი სიძის და რაღაც ბავშვების სურათები და ასე შემდეგ როგორ. ახლა ჩვენ შეგვიძლია მოусმინოთ პროკურორს, საქმის პროკურორს, რომელსაც ჩვენ ვკითხეთ, რას ეყრდნობა გამოძიება, როდესაც ამტკიცებს, რომ 4 ოქტომბრის ორგანიზატორი ბაჩუ ახალაია იყო, ამ კომენტარს გთავაზობთ. მოცემულ სისხლის სამართლის საქმეში ფიგურირებენ სხვადასხვა პირები. ვინ პირები, ვინ არიან? მათ შორის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლები. ხაბეიშვილის საქმეშიც ფიგურირებენ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის. თქვენ თუ ამ კითხვაზე გაინტერესებთ კითხვა, ამასთან დაკავშირებით გპასუხობთ ხაბეიშვილის საქმეზე, ეხლა ჩვენ არ ვსაუბრობთ. კი, მაგრამ სუსის თანამშრომლები თუ ამ სტანდარტით მოქმედებთ, იქაც არიან სუსის თანამშრომლები და ამ შემთხვევაში გავიგე, მაგრამ ყველაფერს ხო გაიგეთ და მისაღები უნდა იყოს. რატომ რა შეაფასეთ, გიხსნით? იმპერატიული მოთხოვნა. არა, იმპერატიული არა. ხო არ შემოგიბრუნა? არა, გიხსნით ერთხელ და 4-ჯერ. მხოლოდ ახალაიას შემთხვევაში გაქვთ ეს? ამ შემთხვევაში ახალაიას შემთხვევა და ყველა სისხლის სამართლის საქმე ფასდება ინდივიდუალურად და გადაწყვეტილების მიღება ხდება საქმის სპეციფიკიდან გამომდინარე. აუდიო ჩანაწერი ან მოკლე ტექსტური შეტყობინება საქმეში დევს? ქალბატონო მარიამ, საქმეში დევს არაერთი მტკიცებულება. არის ეს მტკიცებულება? ჩამოგითვალეთ გვარეობით, შინაარსთან დაკავშირებით ინფორმაციას. ანუ თქვენ ბრალდება არის ის, რომ ის იყენებდა ინტერნეტს. სუსის ბრიფინგზე ადამიანებს უთხრეს, რომ მას ჰქონდა კომუნიკაცია იგივე მურთაზ ზოდელავასთან. რა დაადგინა ბრალდების მხარემ, როდესაც დააკავეთ ეს ადამიანი, რა კომუნიკაცია ჰქონდა, რაიმე მითითება მისცა ზოდელავას, ბურჭულაძეს და მანჯგალაძეს, ან იმ ადამიანებს, ვისთანაც კონტაქტი ჰქონდა. იქნებ მოიკითხა უბრალოდ, იცით? ეხლა თქვენ რა ფორმითაც არ უნდა დასხვათ ეს შეკითხვა შინაარსთან დაკავშირებით მტკიცებულებების ნაწილში.
პასუხი გახლავთ ცალსახა, რომ სისხლის სამართლის საქმეზე არსებობს არაერთი მტკიცებულება. თქვენ იცით ამ საუბრების შინაარსი? მათ შორის მოწმეთა გამოკითხვის ოქმები, ექსპერტიზის დასკვნები და მათ შორის ასევე სატელეფონო კომუნიკაცია. ანუ იცით ამ საუბრების შინაარსი? მე შინაარსთან დაკავშირებით, მტკიცებულებების შინაარსთან დაკავშირებით მტკიცებულების არა, როდესაც აპელირებთ რომ კომუნიკაცია ქონდა, გჭირდებით თუ არა. როდის გიხდით რომ ჩვენ სუსის უფროსის მოადგილემ გვითხრა? ხო თამარ ბეჟუაშვილს ეკითხებით ახლა. ანუ სუსის უფროსის მოადგილემ მოიტყუა? რას ნიშნავს მოიტყუა? აბა მან თქვა რომ ინტერნეტ ტრაფიკები გავშიფრეთ. ინტერნეტ ტრაფიკებიც გაშიფრულია. მათ ხმა ამოღებულია და შინაარსი საუბრის. შემიძლია ერთი გითხრათ, რომ თხილად უნდა იყოს ყველა, ვინმე ისეთი ზარი არ გამოგივიდეთ, ვინმესთან გაკეთება, რომ მე ამ ზარის გამო უბრალოდ ზარიც არ არის და ანუ ინტერნეტ აქტივობის გამო შეიძლება უბრალოდ Facebook-ზე რაღაცა დაუგულო და ინტერნეტ აქტივობა ჩაგითვალო სახელმწიფო სათხოვნების სამსახურმა. აქ პროკურორი ქალბატონი თამარ ბეჟუაშვილი საუბრობს, რომ ამ საქმეში არსებობს მოწმეთა ჩვენებები, ექსპერტიზის დასკვნები და სატელეფონო კომუნიკაციის დამადასტურებელი მტკიცებულებები. სატელეფონო კომუნიკაციის დამადასტურებელ მტკიცებულებებზე ვილაპარაკეთ, რომ აქ არის ინტერნეტ ტრაფიკის კონტაქტებზე საუბარი და არა რაიმე სხვა სახის ჩანაწერზე. მოდი გადავიდეთ შემდეგზე. ვინ არიან მოწმეები, რომელთა ჩვენებების საფუძველზეც ბაჩანა ახალაია დააკავეს და გამოაცხადეს 4 ოქტომბრის ორგანიზატორად, ვინმე მისცა ჩვენება. მათ ახალი მოწმე ამ საქმეში არ ყავთ. ყავთ თვენახევრის წინ გამოკითხული პაატა ბურჭულაძე, მურთაზ ზოდელავა, პაატა მანჯგალაძე და ასე შემდეგ. ეს ადამიანები გამოკითხეს თვენახევრის წინ ეკითხებოდნენ ბაჩუ ახალაიაზე როდის გაიცნეს, თუ რა კავშირი ჰქონდათ და იღებდნენ თუ არა ისინი დავალებებს 4 ოქტომბერთან დაკავშირებით. ყველა მათგანი მოიკითხა სასამართლოში, მათ ნაცნობობა ცხადია დაადასტურეს ბაჩო ახალაიასთან, მაგრამ რა თქმა უნდა, არც ორგანიზატორობა და არც ამ პროცესებში მისი ჩართვა პროკურატურას არ დაუდასტურეს და ეს ჩვენებები მათ მისცეს მაგისტრანტი მოსამართლის წინაშე. სხვა ახალი მოწმე მათ გამოკითხული ამ საქმეზე ჩვენს მიერ მოპოვებულ მასალებში არ ჰყავთ. ბაჩო ახალაიას ვიცნობ. როგორ არ ვიცნობ, ჩემი მეზობელია. მაგრამ მოდით ახლა აქ მეგონი გამოვიყენოთ ისევ ეს უფლება, იმიტომ რომ ჩემი დაკავების მომენტიდან სახელმწიფო ტელევიზიები ატრიალებენ გაყალბებულ საუბარს ჩემთან ერთად ბრალდებულ პაატა ბურჭულაძესა და ბაჩო ახალაიას შორის, როგორ ჩანს ჭირდებათ იმისთვის, რომ ჩვენ საქმეში შემოიტანონ რაღაცა ინსინუაციები, რაღაც სიყალბე შესაბამისად მაქვს განცდა რომ ეს შეკითხვები, რასაც ახლა მე მისვამს ბატონი გამომძიებელი, შესაძლოა იყოს იმის გაგრძელება, იმავე პროცესის გაგრძელება. სიღრმეში აღარ მივდივარ, ახლა თუ არ უნდა იტრიალოს აი ამ სახელები და გვარების ირგვლივ, რომ მე იმედის იმა გაამდიდროს, რა ქვია, ტელეიმედის რაღაცა ეთერები, არ არის. მთელი ეს პროპაგანდა ახლა არის მიმართული იმისკენ, რომ მოხდეს რაღაცა ფიქტიური რეალობის შედგენა. მე მაქვს სავსებით კანონიერი უფლება, რომ ასეთ ტიპის შეკითხვის პასუხი არ გავცე. იცნობ თუ არა ბაჩო ახალაიას? ვიცნობ ახლა, მაგრამ ხო საერთოდ მიყავს. როდიდან იცნობთ ბაჩო ახალაიას და რა სახის ნაცნობობა გაკავშირებთ მასთან? და გითხარით კიდევა, ჩემი შვილი არის, მაგათ შვილის ნათლია. როდის შეხვდით ბოლოს ბაჩო ახალაიას და რაზე ისაუბრეთ? ბაჩოსთან ერთი თვის უკან. ალბათ მიახლოებით აი ესეთ დროს. სახში ალბათ კი. აი ახლა ეს რა შეკითხვა? არა, ამას არ ვასუხებ. ეს უბრალოდ ჩემი საქმე. ამ საქმეზე ვარ მე აქ არ ვიცი. მარიამ 4 ოქტომბერსვე სახელმწიფო მედია საშუალებებმა გავრცელეს აუდიო ჩანაწერი, რომელსაც ეყრდნობოდა რაღაცა ნაწილში გამოძიება და დაიწყეს ამ ჩანაწერის ექსპერტიზა, რომ თითქოს ერთმანეთთან საუბრობდნენ პაატა ბურჭულაძე და მურთაზ ბაჩო ახალაია. ამ ჩანაწერის ნამდვილობა ორივე მოარყო და თქვა, რომ ეს არის გენერირებული ჩანაწერი, ანუ არარსებული საუბრების მიწებების შედეგად აწყობილი საუბრის ჩანაწერი. წესით ამდენი ხნის განმავლობაში ასეთი
მასშტაბის საქმეზე, რომელიც ეხება დამხობასო ხელისუფლებისო, რასაც გეუბნება პროკურატურას, ყველა გონივრული ვადა ამოიწურა იმისთვის, რომ ექსპერტიზას ეთქვა და თუ იტყოდა ექსპერტიზა, რომ ეს ჩანაწერი ნამდვილი არის, მაშინ იქნებოდა ძალიან მნიშვნელოვანი მტკიცებულება და ხომ არ შეგხვედრია შემდეგ სადმე ან ქალბატონ თამარ ბეჟუაშვილს პროკურორს ხომ არ უთქვამს, რომ აი ესეთი მტკიცებულება და ექსპერტიზის დასკვნა მაქვს. ანუ ერთი წუთი წარმოიდგინე, რომ ამ ჩანაწერის ავთენტურობა რო დადასტურებული იყოს, რა ვიცი, ჩემი აზრით ამ საქმეში აუცილებლად ჩადებდნენ, მაგრამ ამ საქმეში მე ვიპოვე დოკუმენტი, რომ მათ გაგზავნეს ექსპერტიზის ბიუროში, ჯერ კიდე 6 ოქტომბერს თუ არ ვცდები, კითხვით არის თუ არა მონტაჟის კვალი აი ამ აუდიო ჩანაწერზე, ჩემი ინფორმაციით პასუხიც არსებობს ამ ექსპერტიზის და არ დასტურდება ამ ჩანაწერის ნამდვილობა და ის არის სავარაუდოდ ხელოვნური ინტელექტის მიერ გენერირებული, მაგრამ ეს დოკუმენტი ამ ეტაპზე საქმეში არ დევს, სავარაუდოდ ადვოკატები მოითხოვენ ალბათ. ყოველ შემთხვევაში პროკურატურაც აღარ აპელირებს ხო ამ ჩანაწერზე. დღევანდელ პროცესზე ბაჩო ახალაიამ მძიმე დაბრალდებები წაუყენა სუსის გამომძიებლებს და თქვა, რომ აშანტაჟებდნენ მას მისი ოჯახის წევრები. იმ ნაწილში, სადაც უკვე ჟურნალისტები აღარ იყვნენ, ხო, აღარ იყვნენ. არა, ვიმყოფებოდით, მან მოასწრო, მართლა მოასწრო, ისა, როდესაც ვინაობის ადგენდა სასამართლო, მაშინ გააკეთა პროცესის დახურვაზე კითხეს მისი პოზიცია და მაშინ მართლა მოასწრო ამ განცხადების ის უარზე იყო, ხო, რომ პროცესი რა თქმა უნდა, სწორედ ამ მიზეზით იყო უარზე და მოსამართლე მეია ქალბატონ მეიას ეკითხებოდა, რომ აი როგორ ხურავთ პროცესს, სადაც აი გიყვებით ახლა, რომ სუსის შენობაში ხდებოდა ჩემზე ზეწოლა, ჯერ იცით, რომ საჩვენებლად დააკავეს მისი მეუღლე, მის თვალწინ ჩაატარეს, რომ დავაკავეთო, შემდეგ უკვე სუსის შენობაში მას თხოვდნენ ჯერ აღიარებას, ორგანიზატორობის და არ აღიარა და შემდეგ უკვე მისი მეგობრების წინააღმდეგ ჩვენების მიცემას, ანუ ზოდელავას და ასე შემდეგ. ის აცხადებს, რომ ეს არ დათანხმდა სუსის ამ მოთხოვნას, სხვა შორის დაანონსა, რომ იტყვის იმ ადამიანების სახელებს და გვარებსაც, ვინც მონაწილეობდა აი ამ ტერორის სპეცოპერაციაში. საკმაოდ მძიმე იყო მისი განცხადება, სხვა შორის თქვა, რომ ჯერ მომცესო 10 წუთიანი დრო, რომ აი მოიფიქრე, თუ დაადებ ხელს შენს მეგობრებს და ესე დროს მაძლევდნენ, მაგრამ საბოლოოდ ჩვენება არ მივეციო. ამ საქმეზე მოსამართლემ გამოძიების დაწყების დირექტივის გაცემა საჭიროდ არ ჩათვალა. კი ბატონო, მოусვინოთ ახლა ეს ამ აუდიო ჩანაწერს. რატომ უნდა დაიხუროს სისხლის სამართლის საქმე, რომელიც ჯერ არც დაწყებულა? რა არის აქ მიზანი? რა უნდა იყოს მიზანი იმისა, რომ უბრალოდ ადამიანები არ მოვიდნენ, არ გაიგონ ვინ არის დამნაშავე, არ არის დამნაშავე, რაშია საქმე, რა მტკიცებულებები აქვს ვერ გავიგებ, ბრალდებულია ჩემი მეუღლე, არ არის ბრალდებული, წასულია, გასულია დარბაზიდან, არ არის. ეხლა საერთოდ დაფუძნოთ, საერთოდ არავინ არ შემოუშვა. რატო ითხოვენ ეხლა? აი რატო? მიზეზი რა? მე ჩემილი არ დავესწრო, არანაირი პრობლემა არა, საერთოდ არავინ შეიძლება არ დაესწროს. ჯერ აი ადვოკატებს წარუდგინეს ისა გაუთქმელობის ხელწერილი, რომ არ უნდა გათქვან რაღაცა. კატეგორიული წინააღმდეგი ვარ მე ამის. მე მინდა სრული საჯაროობა მთელი პროცესის. მინდა რომ ყველა მტკიცებულება, ყველა ნახოს და ყველა მოისმინოს. სუსის შენობაში გასაგებად დათლად, ქართულად, კაფიოთ მითხეს. ან ეხლა შენ ცოლს დავიჭერთ, ან შენ იმ დანარჩენ ადამიანებს, ბაატა ბურჭულაყიდან დაწყებული მიხელსო დელავათი და ბაატა მანჯალაძე, სხვები ყველას, ამ ხელ ძალადობის ორგანიზებაში. როცა მეუბნებიან, რომ შენ ცოლს დავიჭერ და სიტყვით მეუბნებიან, 13 წლის ბავშვს დაგიტოვებ 10 წლის ობლად. თქვენ ფიქრობთ, რომ ამ ნიუანსის მქონე საქმე უნდა დაიფუროს? ახლოს მეჭდა ადამიანი, რომელიც ამას მეუბნებოდა. ან იყვი, რომ ბურჭულაძე მურთაზი და სხვები ჩადიოდნენ. აი ეხლა, აი წუთები გაქვს. 15 წუთი გაქვს, 20 წუთი გაქვს. მე დაუკლეს, კაი, თუ შენ არ მონაწილეობ, ის მაინც თვითონ იცოდი. თორე დავიჭერ ჩემ ცოლს. თქვენ კიდე დახუროთ ეს საქმე, სადაც ვერ მხრებიან ცოლის დაჭერი და შვილის ობლად დატოვება. იმისთვის, თუ ჩემ მეგობრებზე არ ვიტყვი, რაც თვითონ მოუნდებათ მაგას. არა უთხარ. ეს არა უთხარია, იცით როგორ გააგზავნეს? აბა, კარგად დაფიქრდი მეგობარ. შენი ბავშვი დარჩება ობლად 10 წლის მანძილზე. ეს არის ტერორისტი. ვინც ამას აკეთებს? ძებლა დაიყვანა ჩემი ცოლშვილი და მაიძულება ჩემი მეგობრების წინააღმდეგ ჩვენების მიცემა. ესე შეუთვალე, ვინც შემოთვალა ეს წინადადება. საფლადიდან ამოხთ. აი ამის დახურვა უნდა. იმ სახელების და გვარების, ვინც ეს მე შემომითვალა. მე არ მიახავს კაც უთხრეს შენ ცოლს დავიჭერ. შენ თუ შენი ძმაკაცების წინააღმდეგ ეხლა არ იტყვი რომ რაღაც საშინელებას. არ მსმენია არსად საერთოდ. ბოლოს გამახსენდა აი რაღაც არქაული მეგონა ის სტალინის ეპოქა. ამ კაცის სახელი და გვარი საქართველოს არ უნდა იცოდეს, ვინ აკეთებს ამას. ტერორისტები ხართ.
ტერორისტები, რომლებაც ცოლ-შვილი აიყვანით მძევლად. და მე ტერორისტებთან მოლაპარაკებას არ ვაწარმოებ.